მარინე გელანტია, ხუდუშაურის სახელობის ეროვნული სამედიცინო ცენტრის გენერალური დირექტორი სოხუმიდან. ხუდუშაურის ცენტრში პანდემიამდე მრავალი ასეული ბენეფიციარი აფხაზეთის ტერიტორიაზე მცხოვრები პაციენტი მკურნალობდა, რომელთანაც როგორც კლინიკის ხელმძღვანელს, ასევე მათ მასპინძელს მიხდებოდა მათთან შეხვედრა და კომუნიკაცია. ყოველ ჯერზე მათთან შეხვედრა განუმეორებელი აფხაზური ვარდების სილამაზეს და ჩემი ოჯახის, ჩემი სახლის ეზოს განცდას მახსენებდა, თუმცა ვცდილობდი, რომ ეს განცდა მათთვის არ მეგრძნობინებია. ერთ კონკრეტულ შემთხვევას გეტყვით. კლინიკაში მომმართა განმეორებით კონსულტაციაზე აფხაზმა ქალბატონმა და მომართვა ულამაზესი თაიგული. ეს იყო განსაკუთრებული იმითი, რომ იყო აფხაზეთიდან ჩამოტანილი ვარდების თაიგული. ეს ემოცია ვერაფრით ვერ დავმალე, რომელიც შეამჩნია ჩემმა მეგობარმა, უმცროსმა მეგობარმა და კოლეგამ და დააფიქსირა ეს მომენტი. ჩანახატიც კი მომიძღვნა. მე ვიმედოვნებ, რომ ჩემს მრავალრიცხოვან პაციენტებთან და არა მარტო მათთან შეხვედრა გარდაუვალი იქნება და რეალურად შევიგრძნობ ჩემი განუმეორებელი აფხაზური ვარდების სურნელს, რადგან ჩემს ახლამდე, ჩემი ამჟამინდელი საცხოვრებელი ადგილიდან სულ რაღაც 425 კილომეტრია.